გამარჯობათ, მე ვარ გიორგი და მე ვცხოვრობ კვარიათში. ანუ კვარიათში ვცხოვრობ და ძალიან მომწონს აქ ყველაფერი. უყურეთ? აი. ზევით რაღაც. კარგი, არაფერი. Муклет. Ძალიან მიყვარს კვარიათი. Зва, зва არის, ყველაფერი არის და ამიტომ. Каргит. Да. Эс. Ра არის. Ра უნდა იყოს мандарини. Მე გადავიღებ შემდეგ ვიდეოზე, ანუ ზღვას გადავუღებ და განახებთ ვიდეოებს. კარგით.